კვირაში იმართება ჟენევის მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი. ჩვენი დელეგაცია ახლოს დღეებში გაემგზავრება ჟენევაში. მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებით, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ისე როგორც ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარე ტერიტორიაზე, სულ უფრო იძაბება ვითარება. ჩვენ მოქალაქეებს ყოველ დღე მეტი პრობლემა ექმნება, როგორც ოკუპანტების მხრიდან, ისე მარიონტული რეჟიმების მხრიდან. ამ კვირაში იგეგმება ნატოსა და გაეროს ეგიდით კონფერენცია ავღანეთის საკითხებზე ლონდონში. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ალიანსის წევრი ქვეყნებისთვის განკუთვნილი კონფერენცია, პარალელურ რეჟიმში მიწვეული არიან ISAF-ის პროგრამის კონტრიბუტორი ქვეყნებიდან წარმომადგენლები, ისინიც აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ. ქართული დელეგაცია იქნება საგარეო საქმეთა მინისტრის ბატონ გრიგოლ ვაშაძის დონეზე წარმოდგენილი, იგეგმება მისი სიტყვით გამოსვლა.